დღეს ხო ყველა ვიცით, სადაც ვიმყოფებით, ეს არის ერთ-ერთი ელექტროენერგიის გამომუშავებელი სადგური და ჩვენი მასპინძელი დღეს არის ბატონი ნუკრი კოდუა, ტექნიკური მხარის მენეჯერი. მე ნუკრი მინდა ჯერ წარმოგიდგინო ჩვენი სტუდენტები კოლეჯი ლაკადიდან მესამე დონის ელექტროობის 140 ჯგუფის სტუდენტები ვიმყოფებით სასწავლო ექსკურსიით დღეს აქ და ძალიან მე მგონი მოგწონთ საქაურობა და მეტი გვინდა გავიგოთ. მოგესალმებით ყველას. ძალიან სასიამოვნოა თქვენი სტუმრობა ჰიდროელექტროსადგურ ხობი 2-ში. ახალი გახსნილი, ძალიან თანამედროვე ტექნოლოგიებით აღჭურვილი ჰიდროელექტროსადგური არის ეს. შესაბამისად, როდესაც მსვენელები კოლეჯის დაინტერესდებიან და მოდიან ესეთ ობიექტზე, სადაც გაეცნობიან ადგილზე საქმის წარმოებას, პროცესს უშუალოდ, ძალიან დიდი მნიშვნელობისა არის. კონკრეტულად რაც შეეხება ტექნიკური მიმართულებით, ჰიდროელექტროსადგური შედგება წყალმიმღებისაგან, გვირაბისგან და სადაწნევო მილისგან, რომელსაც მიერთებული არის ორი პელტონის ტიპის ტურბინა. თითოს ჯამი, ისა თითო დადგმული სიმძლავრე გახლავთ 22.8 მეგავატი აქტიური სიმძლავრე. ჯამში 45.6 დადგმული სიმძლავრე აქტიური სიმძლავრით. ძალიან სუფთა ელექტროენერგიას, ასე ვთქვათ, გამოიმუშავებს ჰიდროელექტროსადგური ხობი 2 ჰესი. ხობი 2 ჰესი კონკრეტულად იმიტომ ქვია, რომ აქ არის საუბარი მეორე კასკადზეც, უახლოეს მომავალში იგეგმება და არის ამაზე მემორანდუმი გაფორმებულიც, შემდგომში რომ ხობი 1-ის მეორე კასკადიც აშენდეს. კონკრეტულად ჩვენ ეხა ჩვენს ასე ვთქვათ ზურს უკან ხედავთ ხობი 2 ჰესის საგენერატორო შენობას, სადაც არის ორი გენერატორი დამონტაჟებული, განთავსებული და საიდანაც ხდება ელექტროენერგიის წარმოება. აქ ჩვენს თვალწინ კიდევ ხედავთ 220 კილოვოლტის ქვესადგურს. თავისი ტრანსფორმატორებით, როგორც ძალოვანი, მზომი ტრანსფორმატორები და 220-ის ელექტროგადამცემი ხაზი, რომელიც უკავშირდება საქართველოს ელექტროსისტემის 500 კილოვოლტიანი ქვესადგურის ჯვარი 500-ის 220-ის მხარეს. ანუ აქ წარმოებული ელექტროენერგია გაედინება სისტემაში გადამცემი ხაზი ხობი ჰესის საშუალებით. ეს საკმაოდ ძალიან კარგი პროექტი არის ამ კუთხით, რომ თუ კი ხეობა განვითარდება, ამ ხაზს აქვს შესაძლებლობა უფრო მეტი სიმძლავრის გატარების. ხოლო რაც შეეხება ვიზუალურად აქედან რაც ჩანს, ეს არის სადაწნევო მილსადენი, რომელშიც ამ წუთას გაედინება წყალი დაახლოებით 8 კუბი კუბი წამში და რომელიც გვაძლევს შესაბამისად სულ ერთ გენერატორის ტვირთს. იქ დაგროვილია ნუკრი წყალი თუ მარტო წყალმიმღებია? არის საუბარის მცირე რაოდენობის წყლის როგორც დაგროვება, მაგრამ არა ის რაოდენობა, რომ რაღაც პერიოდი ამუშაოს ჰესი. ხო. იქ არის სუფთად ფარებზე, კი, ეს ჰესი მუშაობს მოდინებაზე. ფარების როგორც წყალმიმღები, წყალგამრეცხი პრინციპით არის მოწყობილი. ფარები გაიღება გარკვეული პერიოდისში და უნდა გაირეცხოს წყალმიმღები. ამ მიზნით და ასევე როგორც სალიქარი. კი ბატონო. სხვა კუთხით იქ რაღაც დიდი რაოდენობით როგორც საქართველოში ერთ-ერთი გიგანტი ჰიდროელექტროსადგური გვაქვს და წყალმიმღები ენგურზე, მსგავსი ტიპის ეს არ არის, ძალიან მცირე ტიპის არის და დღევანდელი მდგომარეობით საქართველოში არსებობს სიმძლავრეებიდან გამომდინარე საშუალო ტიპის ჰესს მიეკუთვნება. კასკადში ვიყავით ჩვენ და ზუსტად იმ მოწყობის აი ხა რასაც შენ ამბობ, იქაც საინტერესო იყო ძალიან, იმიტომ რომ მცირეა, მაგრამ თან ეკოლოგიურადაც უფრო მისაღებია, რომ მსგავსი ტიპის სადგურები გქონდეს. დიდ დატვირთვებას ნამდვილად არ არის, აქ არ საჭიროებს საერთოდ. ჩვენ შეგვიძლია მაგეთაც ავიდეთ, უბრალოდ გზა არის ცოტა, ასე ვთქვათ. და მეორე ჰესი საით შენდება, ზემოთ თუ ზემოთა ხეობაში, ხო? ხობის წყალზე არის, რაც მთავარია ეს ჰიდროელექტროსადგური სახელის შესაბამისად შეირჩა, რომ ხობი ჰესია, კი, ხობის წყალზე არის ეს ხობის წყლით მუშავდება, ასე ვთქვათ, და გამომუშავებული წყალი ისევ ხეობაში ჩადის. კი ბატონო, ისევ მდინარეში ბრუნდება. ძალიან მნიშვნელოვანია ეკოლოგიის მიმართულებით, რომ უბრალოდ წყალი ხვდება პრინციპი სტუდენტებმაც და მსვენელებმაც ყველა გარკვეულწილად გეცოდინებათ. მესამე დონესაც უკვე ასე ვთქვათ, რაღაც დოზით აქვს ინფორმაცია, რომ რა ხდება რეალურად. ანუ წყლის მექანიკური ენერგიით ხდება ტურბინის დატრიალება. ეს არის მანქანა, ელექტრომანქანა, სადაც წყლის ენერგია გარდაიქმნება ელექტროენერგიად. დიახ, კი რა თქმა უნდა იციან. შესაბამისად, ის ელექტროენერგია სუფთა მიეწოდება საქართველოს ელექტროსისტემას და შესაბამისად უკვე მთლიან სისტემას. ეხა ერთ რაღაცას მინდა ხაზი გავუსვა სტუდენტების საყურადღებო ძირითადად წყალი ჩამოიდნენ, რატომ არის საჭირო და აუცილებელი ის, რომ პრაქტიკულად ნახოთ როგორ ხდება ელექტროენერგიის მიღება და მით უმეტეს ჩვენ ვცხოვრობთ ჰიდროელექტროსადგურების გარემოცვაში და არ შეიძლება რომ ეს თვალნათლივ არ ნახოთ. წყალი ჩამოედინება, გენერატორი მუშაობს, რომელსაც ცოტა გვიან ნახავთ. ხო, ტურბინაზე როგორ როგორ ტურბინა გენერატორს როგორ ეს თეორიის დონეზე ხო ვიცოდით, მაგრამ დღეს ამას ფიზიკურად ნახავთ და მერე მოდის აი აქ ამ პატარა ქვესადგურში, ხო? თუმცა პატარა რა 220 კილოვოლტი, სადაც ამაღლდება ეს 220 კილოვოლტამდე და სიმძლავრე გაედინება ამ ქვესადგურიდან. დიახ, ხო. მიღებული ენერგია, რა თქმა უნდა, ჩვენ ვიცით რომ უნდა ამაღლდეს, იმიტომ რომ რაც შეიძლება შორს და ხო, საერთო ქსელში ეერთვება მერე. და ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი და ალბათ ბოლოსკენ თავიანთ ასსაც გამოთქვავენ, რა მიიღეს და რა კითხვებიც გექნებათ. მე ზოგადი მიმოხილვა გავაკეთე ამ მომენტისთვის და ტექნიკურად ეხა შიგნით ნახავთ უშუალოდ ტურბინა, გენერატორს, ტურბინას მონიტორზე განახებთ, თორე ფიზიკურად მაგას ისე ვერ ნახავთ. და სულ რამდენი კაცი აქვს დასაქმებული? 40 ადამიანამდე ვარ. 40. და ხო. და თქვენ ეხა თქვენი პოზიციები რომ მითხრათ? უსაფრთხოების თანამშრომლები, აქ უსაფრთხოებას რომ თანამშრომლებთან იცავთ რომ ყველაფერი იყოს, ჰიგიენა რაღაცა კიდე ცალკე თემა იქნება. ზომები, ხო. გადაადგილება, ნუ რაღაც სამუშაო პროცესში ვერთვებით, როგორ მუშაობენ? უსაფრთხოდ იყვნენ ჩვენი. დიახ, ძალიან საინტერესოა. ახლა დასაქმდი და ამ მიმართულებით თუ წინარე ცოდნაც ჰქონდათ ან წინარე გამოცდილებაც? სადერივაციო გვირაბი როცა გაშენდა იმ პერიოდიდან ფაქტიურად ეს იყო 2021 წელი. მოდინება როგორია ერთი მოდინება? აი სეზონურია. სულ სიმძლავრეზე 21 კუბს გამოვიყენებთ ჩვენ მეტ კუბი წამში. თვითონ ბუნებრივ მოდინებაზე ვიძახი, რომ აი ყოველთვის ერთნაირად არის, თუ რაღაც პრობლემებია ხოლმე. არა, ეხა როგორ არის, როგორც ყველა მდინარეს, შესაბამისად სულ 12 თვეზე ერთ და იგივე მოდინება არც მდინარეს არა აქვს, მაგრამ პირველი წელი არის ჩვენ რაც აჰა, ეს მნიშვნელოვანია. კი, შარშან მაისის ბოლოდან გავუშვით პირველი ტურბინა, მანამდე ვერ მოესწრო, ანუ რაღაც რიგი მიზეზებიდან გამომდინარე ჰესის გაშვება ექსპლუატაციაში. შესაბამისად, პირველი წელიწადია, ჩვენც პირველი წყალუხობა გვაქვს. აქედან გამომდინარე, ეს მონაცემები წელს თქვენთვის უთოვია. კი. საკმაოდ დიდი ნალექი ჩამოვიდა და ეს ძალიან კარგი არის რა. და ერთი განსაკუთრებული პირობა რაც შევამჩნიეთ და რასაც ვნახულობთ არის, რომ ეხა რო წარმოვიდგინოთ მდინარის წყალი რასაც ჩვენ ვიყენებთ, აი ხელმარცხნივ ჰესის შენობას, ასე ვთქვათ, ეს მხარე არის იმ მოშორებული წყლის ნაკადით, რასაც ჩვენ ვიყენებთ და თითქმის არ ემჩნევა, იმდენი შენაკადი აქვს ხეობას. ჩვენ შევამჩნიეთ სხვათა შორის, რომ განსაკუთრებით ღუნჯი არის ერთ-ერთი ძალიან მაგარი, საკმაოდ დიდი არის კიდე იქ რამოდენიმე შენაკადი, საიდანაც ივსება მდინარე და თითქმის ის რომ რაღაცა კალაპოტი შევცვალეთ და მართლა ის სრულად რაღაც განსხვავებული გახდა ხეობა, ეგრე არ არის. და ამას შევამჩნევთ მარტივად, როგორც კი სათავის. ჩვენც რომ მოვდიოდით, ვთქვით, რომ წყალუხვია რა, ხობის წყალში კარგად არის დონე, არ ეტყობოდა, რომ რაღაცნაირად შესწავლილია, მაინც არის. კი ბატონო. ჩვენ გვეიმედებით ბატონო ნუკრი. თქვენ როგორც ლექტორს ჩვენი კოლეჯისას და არ ვიტყვი ყოფილს, იმიტომ რომ გვინდა ისევ დაბრუნდეთ, მოიცალოთ ამისთვის, რომ თეორიულ ცოდნასთან ერთად მერე პრაქტიკულის მივცეთ. იმედი გვაქვს, რომ შესაბამისად დაინტერესებული სტუდენტები დაგვხვდებათ და გვეიმედებით, იმიტომ რომ ვიცით, რომ დაინტერესებული ახალგაზრდები ხართ. ხო არის ქალბატონებო ასე? საიმედო ხელშია თქვენი ეს ობიექტი. მებონიაც მუშაობს მან ჩემი მოგვარე. საინტერესოდ ხსნის, აი რაღაცა. ხო. ბიჭებს იმდენად საინტერესოდ უხსნის, რომ ესე იგი ერთ დღეს ვიფიქრე და მოდი ოპერატორობაზე ხო არ ვიფიქრობ. ნამდვილად მასეა და მე მიხარია ახალგაზრდები რომ მოდიან ამ სისტემაში. ეს არის განახლებადი სისტემა, სულ იქნება, კიდე გაძლიერდება, კიდე გამრავლდება და წარმატებებს გესურვებთ. უფრო დიდ ჰესებში. ასევე მე უსურვებ კოლეჯს მეტ კარგად დაინტერესებულ მსმენელს, რომელიც მეტ ცოდნას აიღებს იმისთვის, რომ მსგავს ობიექტებში ხვალ თუ ზეგ შემდეგი პერსპექტივა, ესე იგი დასაქმების პერსპექტივით ისწავლონ. ძალიან დიდი მნიშვნელობის არის ზოგადად ქართული ენერგეტიკა. და საკმაოდ როგორ აი გული შემტკივა, რომ ხვალ და ზეგ თუ ვინმე მეტად დაინტერესდება და მეტი ქართველი ენერგეტიკოსი შედგება, ამაზე ძვირფასი არ ვიცი რა შეიძლება იყოს. ეხლა ერთი რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი რამეს მინდა ყურადღება მეაქცია. ეს არის ახალგაზრდა მუშაობს საბერიოში, გადმოვიდნენ საზღვარს, გადმოდიან, რომ პრაქტიკული ცოდნა აქვთ, მაგრამ მიიღონ თეორიული ცოდნას და ემსახურებიან, როგორც თქვენ თქვით, საქართველოში კი არა უდიდეს ჰეს ენგურგე, ხო, კი ბატონო, ენგურგეს ემსახურებიან თავიანთ დასახლებაში, ასე რომ ვთქვათ, ქართულ ფესვებს არ ტოვებენ, ჯერ ერთი აი აქ პატრიოტიზმის მიმართულებითაც და აქედან დიპლომიანები, სწავლულები კიდე უფრო გაძლიერდებიან იქ და ძალიან მაინტერესებს მერე თქვენი აზრი. იქაური რა ხდება იქ და მერე რასაც ნახავთ, რომ შევაჯამოთ, ხო? და კარგია რომ ხართ და მე მინდა რომ ძალიან ბევრი ახალგაზრდა გადმოვიდეს გალიდან, ზოგადად აფხაზეთის კუთხიდან, ხო, რა თქმა უნდა ჩვენი ტერიტორიიდან, უბრალოდ ხო და აი ასე რომ ყველას სვანეთიდან გვყავს წარმომადგენელი, მოგა ჩვენ ვარ ძალიან ინტეგრირებული ესე იგი მრავალი კუთხიდან და გვყავს მუხურელი, ალბათ იცნობდით, ხო? ხო, სქურეზე დასაქმებული და ეს არის სრულიად ახალგაზრდა კაცი, რომელსაც სკოლასთან ერთად შეუთავსა კოლეჯი და მომავალში მათი ხელით უნდა გაკეთდეს ის ამბები, რასაც ბატონი ნუკრი ამბობს, რომ სხვა რა ჩვენ იმისთვის ვართ, რომ გადავცეთ ცოდნა და მე თვითონ გამოიყენონ და ქვეყანასაც გამოადგენ. რა თქმა უნდა. მნიშვნელოვანი არის ეს. კი ბატონო. ხო არ შევიდეთ შიგნით, რა სიყვარული. გაქვთ ამის შეკითხვები? ხო, სამახსოვრო ფოტო. მემანქანეთ რამდენი ადამიანი მუშაობს? 3. საოპერატოროში ჩავალთ ეხა და განახებთ იქიდან. მართლა როგორ არის? მუშაობის მსვლელობის დროს გამოსაყენებელი. დიახ. სად რომელი გამოიყენება, კი ვიცით ეხა. 220-ის გადასატანი დამიწება არის. ამას 220-ის სტაციონალური გადასატანი დამიწება. არის ასევე და 220 მხარეს აქვს როგორც სტაციონალური, ასევე გადასატანი და ეს არის ზუსტად გადასატანი, რომ ვიზუალურად მოახდინოთ, კი 220 კილოვოლტი არის ქვესადგურის მაღალი მხარე, ძაბვის მაღალი მხარე. ასევე გვაქვს 10 კილოვოლტის მხარე, აი ეს დაბალი მხარე 10.5 არის ჩვენთან საგენერატორო ძაბვა და მანდის დამიწებაც შეგვიძლია. ყველაზე ოქროს წესი მთავარი არის რა, გამორთე, შეამოწმე ძაბვის არ არსებობა და დაადე დამიწება. ეს არის ისეთი პრინციპი, რომელიც ყოველდღიურობაში უნდა იცოდეთ ყველამ ძალიან, ანუ გულდასვით, რომ არ დაუშვათ შეცდომა. ჩვენ ეხლა ვიმყოფებით ხობი 2 ჰესის მართვის ფარში. საიდანაც ხდება ხობი ჰესის მართვა, კონკრეტულად ორივე გენერატორის მართვა. დანერგილი არის აქ თანამედროვე SCADA სისტემა, რომლის საშუალებითაც ყველაფერი არის ავტომატიზირებული, სრული ავტომატიზირებული მართვა არის. ჩვენი ოპერატორები ცვლის უფროსის ხელმძღვანელობით უწევენ ზუსტად სწორ ექსპლუატაციას, სწორ ოპერირებას. ნებისმიერი ჩვენი, ანუ ზოგადად ელექტრულ მანქანას ჭირდება თავისი პარამეტრების დაცვა. ის თავის თავს, ასე ვთქვათ, ამ პარამეტრებს ინარჩუნებს, მაგრამ ამასთან ერთად ჭირდება დათვალიერება, შეფასება მდგომარეობის. ამას ბრწყინვალედ აკეთებენ საკმაოდ გამოცდილი ჩვენი ოპერატორი, რომელიც არის კასლეთი ჰესზეც არის ნამუშევარი, ხაძორზეც არის ნამუშევარი და საკმაოდ გამოცდილი წლის უფროსი ყავს. ოპერატორი ლევანი არის გადმოსული ჩხორჰესიდან, გამოცდილი ასე ვთქვათ, ასევე უფრო სწორედ და აი ესეთი მაქსიმალურად ვცდილობთ ერთმანეთთან ურთიერთობით, ერთმანეთთან ცოდნის გაზიარებით თანამედროვე ჰესი ვმართოთ. კონკრეტულად მონიტორზე ცალკე არის ერთი ის გენერატორი გამოტანილი ჩვენ და ვიზუალურად შეგვიძლია ახლოს თუ მოიწევით განახოთ რა პარამეტრები რა და რა გვაქვს. ეს არის ეხლა ნომერი 2 გენერატორი. შესაბამისად აქტიური სიმძლავრეა გამოტანილი, რეაქტიური სიმძლავრე, ძაბვები. აქ არის საუბარი საგენერატორო ძაბვაზე, რა ძაბვასაც გენერატორი გამოიმუშავებს. ეხა ხაზში გვანახე, ეხა გამომუშავება გვაქვს 23.4 მეგავატი გვიჭირავს სიმზარო ცოტა აქტიური. ხო, აი კიდაც რახან გახსენია ეს. აი საინტერესოა. აი ეს არის რო წარმოვიდგინოთ ესე იგი სადაც ნუსადენი. გვირაბის მხარე არ ჩანს, მაგრამ აი ზუსტად აქ შემოედინება წყალი. და აი ეს არის პრინციპ სპირალური სახის კამერა. ეს არის საქშენი, ეგრეთ წოდებული როგორ არის, ასე ვთქვათ, საქშენი ნოზელი, ასე ვთქვათ, რომლიდანაც ხდება გაღების შესაბამისად ტურბინაზე წყლის ჭავლის მოხვედრა. რა პროცენტულობითაც არის გაღებული, იმის შესაბამისად იღებს სიმძლავრეს გენერატორი. ჩვენ ვიცით, რომ გენერატორი რაც მეტი ტვირთი აქვს, ანუ ნომინალურ ტვირთზე მეტი დაძაბული არის და მჭირდება მექანიკური ბრუნი მომენტი მეტი. შესაბამისად გვირაბში სადაც წნევოს არის სამუშაო წნევა არის ამ ეტაპზე 26.4, ისე გვირაბი არის 27 დონეთა სხვაობა არის 273 მეტრი, დონეთა სხვაობით იქნება დაწნევა. რა თქმა უნდა. შესაბამისად 27 ბარი არის ჩვენთან სამუშაო წნევა. ეს დანაყენი ცოტა დაბალზე გვაქვს 25-ზე სანამ არ ჩამოვა, შესაბამისად ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს გვირაბში წნევას, იმიტომ რომ თუ ოპერირების პროცესში შეცდომა დაუშვით და გვირაბს ჰაერი შემოვატანიეთ, ეს დამანგრეველი პროცესი არის. ამიტომ ჩვენ სათავეზე გვყავს კიდე ორი ოპერატორი, რომელიც სისტემატიურად გვაწვდის ინფორმაციას. ასევე გვაქვს კამერები, რომლითაც ვნახულობთ სათავეს და წყლის მდგომარეობას. აქ ვამოწმებთ როგორც ნუკრი მთვა გაგრილებას, ზედსადაცნეო სისტემაში რა ხდება, წნევა რამდენი გვაქვს, ტემპერატურა ზეთის რამდენია. ასევე ვამოწმებთ გაგრილების სისტემას, წყლის გაგრილებას, ტემპერატურას. ეს არის ელექტრული ცხვირი, გააცანე. რა მონაცემები ზაქა გვაქვს, ის გადმოგვაქვს ამ ცხრილში, რომ უშუალოდ ხო, კი, რომ გქონდეს მონაცემები საათობრივად რა როგორ იყო. ვიზუალურად შეგვიძლია დავინახოთ, რაც თვალსაჩინოება არის მსგავსი რეზერვი, ასე ვთქვათ, კომპიუტერის არის ტაჩპანელი, საიდანაც მსგავსი ინფორმაციის გამოტანა შემიძლია. ეს არის მართვის კარადა, სკადას მართვის კარადა. ეს არის საკომუნიკაციო კარადა, რომლითაც ამ კარადის საშუალებით, როგორც ანუ ოპტიკურ კაბელებს ხედავთ, ოპტიკური კაბელით ვართ დაკავშირებული ჯვარისქვე სადგურთან, შესაბამისად იქიდან ინფორმაციის არხი გვაქვს. აქედან ინფორმაცია როგორც ალფა ცენტრში მრიცხველების ძალიან მნიშვნელოვანი, იქამდეც მივალ ალფა ცენტრის მრიცხველებით ყოველი კილოვატი, რომელიც აღერიცხება, ეწოდება ცენტრალურ სისტემას და ამის შესახებ ინფორმაციას ფლობენ. ეს არის მართვის და დაცვის რელეები, საკმაოდ თანამედროვე, კონკრეტულად არის ჩვენთან ანდრიცი კომპანია, ავსტრიული კომპანია არის, საერთაშორისო კომპანია და ანდრიცის წარმოების რელეები გვაქვს. დაცვის ანდრიცის გენერატორი 1, ტრანსფორმატორი 1, გენერატორი 2, ტრანსფორმატორი 2. რაც შეეხება გვერდითა კარადას, ეს არის კონკრეტულად აგერც აწერია 220 კილოვოლტი ხაზის დაცვის რელეები გვაქვს, ხაზის დისტანციური, მაქსიმალური დენური დაცვა, დიფერენციალური დაცვა, ანუ საკმაოდ იმის თქმა მინდა, რომ თანამედროვე ციფრული ტექნოლოგიებით არის აღჭურვილი და მაქსიმალურად არის დაცული მოკლე შერთვებისგან, დაზიანებისგან. ჩვენ ყველას გვესმის, რომ ამ ხელა ხაზი 20 კილომეტრი, 21 კილომეტრი ხაზი, იქ შეიძლება რაღაც გადაფარვა მოხდეს ან ხო, რა თქმა უნდა, ატმოსფერული ზემოქმედება და ბევრი, მაგრამ როდესაც მინიმალურ დროში ხდება მოკლე შერთვის კვების შეწყვეტა, ნიშნავს ნაკლებ დაზიანებას. იმ დაზიანებას, რაც მექანიკურად ადგება ხაზს, იმის აღმოფხვრა შესაძლებელი არის, შეკეთება შესაძლებელი არის, მაგრამ იმან არ უნდა დაგიზიანოს მოწყობილობა, რომლიდანაც იკვებება ხაზი. დასრულდა ჩვენი სასწავლო ექსკურსია კოლეჯ ლაკადას სტუდენტებთან ერთად ვიმყოფებოდით ხობი ორ ჰესზე, სადაც დაგვხვდა ბატონი ნუკრი კოდუა, უნიჭიერესი ენერგეტიკი, ენერგეტიკოსი. ძალიან კვაყოფილები მოვდივართ მე და ჩემი სტუდენტები. ამ ულამაზეს კუთხეში ტურისტულ პოტენციალთან ერთად გაჩნდა ენერგეტიკული პოტენციალი, დასაქმებულები არიან ხალხი და კიდე დასაქმდებიან. უსურვებ წარმატებას როგორც ამ კუთხეს, ასევე ჰესის წარმომადგენლებს და რა თქმა უნდა ჩვენ სტუდენტებს. ყველას წარმატებებს გისურვებთ.